თბილისში საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ექსპერტთა ჯგუფი შეხვედრებს განაგრძობს დელეგაციამ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრთან საქართველოში ოლიმპიური თამაშების გამართვის პერსპექტივები განიხილა. მინისტრმა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის წევრებს პრეზენტაციის სახით საქართველოს ლანდშაფტის, წყლის რესურსების, მწვანე საფარისა და ბუნებრივი რესურსების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტთან განვიხილეთ საქართველოში ოლიმპიადის ჩატარების პერსპექტივები. საუბარი იყო ქვეყნის მომზადებაზე ოლიმპიური თამაშებისთვის, რაც გულისხმობს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის შექმნას, მათ შორის მთიან კურორტებზე, ზამთრის კურორტებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ აქ ამავე დროს გასათვალისწინებელია გარემოს დაცვითი ასპექტები და სწორედ ამაზე იყო საუბარი.